რომლებიც თავიდანვე ძალიან აქტიურად ხნა არჩიეს და არ გავიდნენ კომისიაში. ხილავს ქუთაისის სასამართლო, შემდეგ ალბათ ზემდგომში გავასაჩივრებთ, იმიტომ რომ გადაბელი დეპუტატი. წარმოუდგენელი გადაწყვეტილება არის. დროს ყოფილა მითუმეტეს შევარდნაძის დროს არ ყოფილა. პოლიტიკური შეფასება საკონსტიტუციო კომისიის მუშაობას უკვე არაერთგზის მოყვა. Da, მე ერთ მნიშვნელოვნად განაცხადე, რომ ის, რაც გააკეთა ბიძინა ივანიშვილმა საკონსტიტუციო კომისიის მუშაობით, ეს იყო სხვა თუ არაფერი, უკაცრავად საზოგადოებასთან, მაგრამ სხვას ვერაფერს დავარქვამ, კონსტიტუციის საქართველოს მოსახლეობისათვის თავზე გადახევა. ეს იყო ერთ მნიშვნელოვანი განაცხადი იმასთან დაკავშირებით, რომ ბიძინა ივანიშვილს არ ჭირდება არც კონსტიტუცია, არც პოლიტიკური პარტიები, არც პოლიტიკური პროცესი, მას ჭირდება ქვეყანა იმისათვის, რომ საკუთარი ინტერესები განახორციელოს და მართოს ის ისე, როგორც საკუთარი კერძო კომპანია. Რაც შეეხება სამართლებრივ შეფასებას იმისა, რაც მოხდა საკონსტიტუციო კომისიის მუშაობის პროცესში. Ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ აბსოლუტურმა უმრავლესობამ კი არა, ყველა პოლიტიკურმა პარტიამ, რომელიც დღეს არსებობს საქართველოში და რომელიც მონაწილეობდა საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში, გარდა ქართული ოცნებისა, ბოიკოტი გამოუცხადა შემაჯამებელ შეკრებას და პროექტს კონსტიტუციისა, რომელიც ჩვენ წარმოგვიდგინეს ქართული ოცნების წარმომადგენლებმა. ეს ბოიკოტი გახმოვანდა და გახმოვანდა იქედან გამომდინარე, რომ მიუხედავად ხელისუფლების მტკიცებისა, რომ თითქოს და ოპოზიციას არ წარმოუდგენია არც ერთი მნიშვნელოვანი წინადადება, ან თითქოს და მხოლოდ საარჩევნო საკითხებზე ვსაუბრობდით, თუმცა არც ეს არის დანაშაული. ჩვენ წარმოადგენთ უამრავი წინადადება, დაწყებული მიწის გაყიდვის აკრძალვიდან ძალიან ბევრი სხვა უმნიშვნელოვანესი წინადადება, მაგრამ არც ერთი ეს საკითხი გათვალისწინებული საკონსტიტუციო კომისიის მიერ არ ყოფილა და არ ყოფილა გათვალისწინებული ოპოზიციური პარტიების არც ერთი შეთავაზება. შესაბამისად, დადასტურდა ის, რასაც თავიდანვე ვამბობდით. შუშის სასახლეში დაწერილი კონსტიტუცია საბოლოო ვერსიად წარმოგვიდგინა საკონსტიტუციო კომისია. Მაგრამ დღეს მე მინდა საგანგებო ყურადღება მივაპყრო ჩვენი საზოგადოებისა, ჩვენი პარტიის გადაწყვეტილებას, რომ ჩვენ სასამართლოში მივმართოთ ქართული ოცნების, პარლამენტის და პირადად ირაკლი კობახიძის წინააღმდეგ სარჩელით, ვინაიდან ირაკლი კობახიძემ პარლამენტის თავმჯდომარის რანგში მიიღო მართლაც უპრეცედენტო, ну, сатирали რომ არ იყოს სასაცილო გადაწყვეტილება, იმასთან დაკავშირებით, რომ საკონსტიტუციო კომისიის დასკვნითი სხდომის წინა დღეს უჩუმრად ბოიკოტ გამოცხადებული პოლიტიკური პარტიების წარმომადგენლები ყოველგვარი სამართლებრივი საფუძვლის გარეშე ამოეღო კომისიის სიიდან. ეს რომ ნათელია, რისთვისაც იყო გაკეთებული, ფაქტია, მაგრამ იმდენი ჭკუაც არ ეყო ქართული ოცნების ლიდერებს, რომ პირდაპირ არ განეცხადებიათ, რომ ამის გაკეთება აუცილებელი იყო იმისათვის, რომ მათ შესაძლო გადაწყვეტილებების მისაღებად საჭირო ქვორუმი ჰქონოდათ და არ დაფიქსირებულიყო ბევრი უარყოფითი ხმა. ძალიან საოცარი და მართლაც უპრეცედენტო გადაწყვეტილება წარმოიდგინეთ პატივცემულო საზოგადოება არაერთგზის ყოფილა საქართველოს პარლამენტის ან მსოფლიო პარლამენტების ისტორიაში, როდესაც ცალკეულ საკითხებთან დაკავშირებით პოლიტიკურ პარტიებს ან დეპუტატებს ბოიკოტის რეჟიმისათვის მიუმართავთ და წარმოიდგინეთ, რომ ამ დროს პარლამენტის თავმჯდომარეს ისინი საპარლამენტო სიიდან ამოეღო, ქვორუმი შეეცვალა და კენჭისყრა ისე ჩაეტარებინა. სწორედ ასეთი უპრეცედენტო გადაწყვეტილება მიიღო ირაკლი კობახიძემ, რომელსაც რა თქმა უნდა მონური მორჩილებით ერთხმად დაუჭირა მხარი ქართული ოცნების დანარჩენმა წევრებმა. აი აქ აქვს მე სარჩელის დოკუმენტი, სარჩელი, რომლითაც ჩვენ მივმართავთ შესაბამისი პროცედურიდან გამომდინარე ქუთაისის საქალაქო სასამართლოს, ვინაიდან გადაწყვეტილება ქუთაისში იყო მიღებული და პარლამენტი ქუთაისშია. ჩვენ მივმართავთ ქუთაისის საქალაქო სასამართლოს იმ სარჩელით, რომ უხეშად იქნა შელახული დემოკრატიული მოძრაობის წარმომადგენლის დიმიტრი ლორთქიფანიძის და შესაბამისად ჩვენი პარტიის კონსტიტუციური უფლება, რომ ჩვენ შეგნებულად ჩამოგვართვეს უფლება დაგვეფიქსირებია ნეგატიური პოზიცია საკონსტიტუციო კომისიის მუშაობაში და უბრალოდ ამოგვშალეს საკონსტიტუციო კომისიის სიიდან, ისევე როგორც
დანარჩენი 13 თუ 15 პარტია. ეს არის ძალიან დიდი ნიშანი იმისა, რომ ქვეყანაში არად დაგიდევენ სამართალს, არად დაგიდევენ სამწუხაროდ უკვე მორალსაც და აკეთებენ ყველაფერს, ოღონდ კი ბიძინა ივანიშვილს ასიამოვნონ და საბოლოოდ ჩაუდონ ქვეყანა ჯიბეში. Მე მინდა ერთ მნიშვნელოვნად ვთქვა, დღეს გავრცელდა ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ უნდა დაიწყოს ხელმოწერების შეგროვება პარლამენტის უმრავლესობის წევრებს შორის საკონსტიტუციო პროექტის წარდგენისა. Კარგად დაფიქრდით, მესმის ძალიან კარგად, რომ წარმოუდგენელი პრივილეგიები მიიღეთ. Მესმის ძალიან კარგად, რომ აბსოლუტურმა უმრავლესობამ საკონსტიტუციო უმრავლესობის წევრებისა ისეთი პრივილეგიები და ისეთი ოცნების ასრულება მიიღო, რომელზეც ვერც კი იოცნებებდა სიზმარშიც კი. Მაგრამ გახსოვდეთ, რომ თქვენ ახლა ხელს აწერთ კონსტიტუციას, რომელიც პრაქტიკულად აუქმებს ქვეყანას. ჩვენ რა თქმა უნდა სამართლებრივი გზებით ვიბრძოლებთ, თუმცა მე არა მაქვს იმის იმედი, რომ ბიძინა ივანიშვილის ხელისუფლების ხელში ან ქუთაისის საქალაქო სასამართლო, ან შემდგომი ინსტანციის სასამართლოები რეალურად მიიღებენ სამართლებრივ გადაწყვეტილებას. Მაგრამ მინდა კიდევ ერთხელ მოვუწოდო ქართული ოცნების წარმომადგენელს, ვისაც ოდნავ მაინც აქვს პასუხისმგებლობა საკუთარი შვილების მიმართ მაინც, თუ ქვეყნის მიმართ არა. Ნუ გაყიდით ქვეყანას, ნუ მიყიდით მას საბოლოოდ ნურავის და მათ შორის ნურც ბიძინა ივანიშვილს და ნუ ჩაუდებთ ქვეყანას და კონსტიტუციას ერთ ადამიანს ჯიბეში თქვენი 4-წლიანი პარლამენტარობის ხათრით. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და მე ვიტყოდი, რომ ჩვენ გავაგრძელებთ ბრძოლას. ეს ინფორმაცია ჩვენ მივაწოდეთ საკონსტიტუციო კომისიის შემადგენლობის შეცვლასთან დაკავშირებით, უპრეცედენტო გადაწყვეტილება. გუშინვე მივაწოდეთ ვენეციის კომისიას, ევროსაბჭოს, ევროპული სტრუქტურების ხელმძღვანელებს და მე დარწმუნებული ვარ, რომ ადრე თუ გვიან ეს ძალიან ძიმედ შემოუტრიალდება ქართულ ოცნებას. Უბრალოდ ჩემი და ჩემი მეგობრების და თანაგუნდელების ამოცანა, ეს არ შემოუტრიალდეს მძიმედ და ძვირად არ დაუჯდეს ქვეყანას. Თორემ ხელისუფლებას, რომ ეს ძალიან ძვირად დაუჯდება, ეს მე ძალიან კარგად ვიცი და ამაში ეჭვიც არ მეპარება.